გამარჯობათ, მეგობრებო, სულ რამოდენიმე წუთით მინდა რომ წუხარება გამოვხატო უკრაინაში დაღუპული ორი ქართველი ვაჟკაცის სურაბ ციკლაურის და გოჩა ჟვანიას გარდაცვალების გამო. ისინი გუშინ ჩამოასვენეს სამშობლოში და ჩემი აზრი მინდა გამოვხატო ამ ყველაფერთან მიმართებაში. ჩვენს ზოგადად ქართველები ამ უკანასკნელი წლების მანძილზე განსაკუთრებით ფიქრობ რო ღმერთისგან ვისჯებით რამდენად სამართლიანად მე ეს თქვენთვის მომინდვია გადასაწყვეტად, მაგრამ ცოტა მეტი ყურადღება რო დაუთმოთ ჩვენს მიტოვებულ, განადგურებულ, მტერს დაპატრონებულ სამშობლოს, ხო არ იქნებოდა ურიკო? აგერ რამოდენიმე დღის წინ სტიქიური უბედურება მოხდა და ანგელოზივით ხალხი დაუკარგეთ და კიდე ასეთი დანაკლისი უნდა ერს აი ესეთი ორი ვაჟკაცი რომ დაიღუპება სხვის ქვეყანაში, სხვის ტერიტორიაზე? და ისის მთელი უბედურება არის ის, რომ ამ ყველაფერს სათავეში უდგას ისეთი ადამიანები, რომელიც პატრიოტიზმის შირმით ფუთავენ ქართველების მკვლელობა სხვადასხვა ქვეყანაში და სხვადასხვა მიწაზე. 2.800.000 კაცი არის საქართველოდან გასახლებული და 800.000 შრომისუნარიან ადამიანს ებრძვის ნაცების ყოფილი ხელისუფლება და ქოცების დღევანდელი მთავრობა. მენანება კი არა, არავინ არ მემეტება მით უმეტეს აი ესეთი ვაჟკაცი ბიჭები სხვის ტერიტორიაზე დასახუპად. მე მივიჩნევ, რომ აი ესეთი მიდგომა ჩვენი ქვეყნის გენოფონდის მიმართ, ჩვენი ქვეყნის პრობლემების მიმართ, არაპატრიოტული მიდგომა, ამას უნდა გამოძიება. ვინ აკეთებს ამას, ვის გაყავს ეს ვაჟკაცები საქართველოდან? ძალიან ბევრი ეკონომიკური თუ სოციალურ-პოლიტიკური პრობლემები ზემოქმედებს ასეთ რაღაცეებზე. უამრავი ადამიანია გაყრილი თავდაცვის სამინისტროდან, უამრავი დამსახურებული ვეტერანია მოშორებული, უამრავი ადამიანი პირადი ინტერესებით არის მოშორებული საერთოდ უწყებიდან. პროფესიონალები არიან, ვიცი, ეს მე რო ვიცი და მე რო გამივლია, ეტყობა ბევრს არ აქვს გაანალიზებული ისე, მაგრამ ეს ხო ფაქტია, რო ასეა. და ეს ადამიანები მე შვებას ნახულობენ იმაში, თუ ვინმე შესთავაზებს, წავიდეს და აკეთოს მისი საქმე, რაც იცის, მაგრამ ეს ხო ასე არ ხდება. სახელმწიფო ამზადებს ჯარისკაც, იხდის ფულს, ესა ოქროს ფონდი. ამის გადინება ქვეყნიდან, ეს არის შენი საზოგადოების ნგრევა, ეს არის ჩვეულებრივი ღალატი, ეს არის ანტისახელმწიფოებრივი ქმედება და სახელმწიფოს ფესვების გამოთხრა. მე არ ვიცი, რას აკეთებს საქართველოს სახელმწიფო იმის გულისთვის, რომ სხვის ომში საკუთარი მოკალაკეები არ მოკლას, ყველაზე მცირე ხელი არ შეუწყოს ამას. მე არ ვიცი, რას აკეთებს, მაგრამ ჩემთვის არის ერთი რაღაცა ნამდვილად ცხადი, რომ ამ ყველაფრით სარგებლობს ნაცების ყოფილი ხელისუფლებაში, კოლაბორაციონიზმში ყოფი ძალები, რომლებიც მიათრევენ სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით ქართველ ბიჭებს სხვის ომში, აგდებენ წინა ხაზზე, მათმაგივრად იღებენ ფულს ამ ყველაფერში და კლავენ. მე ავლაპარაკობ იმას, ვინც იქ არის, იდეის გულისთვის არის წასული და პლუს ამას ნახევრად ოჯახით არც აღარ არის უკვე ქართველი და ვალდებულება გააჩნია იმ სახელმწიფოსთან, გინდა პასპორტებრივი, გინდა სამართლებრივი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მე ვლაპარაკობ ისეთ ჯილა ქართველებზე აქედან, რო წაიყვანეს და პირდაპირ გაუშვეს და მოკლეს იქ არაფრის გულისთვის. და დაიღუპდნენ სხვადასხვაგვარად ძალიან ბუნდოვან ვითარებაში და ბევრი იტყვის, მე ომია და ყველა ომი ყველაფერს ჩამოწერს. შენ ტერიტორიაზე ჩამოწერა, აგერ ამათი ხელისუფლების ღალატი და უცხო ქვეყანაში, უცხო ტერიტორიაზე რა მოხდა, იცი? ძალიან მარტივი შეკ, არ იცი. და გუშინ წინ ამხელა ტრაგედია ქონდა ქვეყანაში, ერში და წარღვნებით, უბედურებით, ღმერთის ასჯენით. და დღეს აგერ რა ფაქტია, რომ აგერ ანგელოზივით ბიჭები ჩამოასვენეს და ჩააგდებენ მიწაში და გამოვა ვიღაცა და ამას პატრიოტიზმით შეფუთავს. პატრიოტიზმი რა არის, იცი? პატრიოტიზმი ის არის, რომ აი ეგ მონა ხელისუფალი რო გვიზის იმასთან ბრძოლაში, რომ გაიღებ გასაღებს და შენი ქვეყნის ორი ტერიტორია რო არის დაკარგული და მითვისებული, აი იმასთან მიმართებაში, რომ გაიღებ გასაღებს. იქნება ეს სიცოცხლე თუ იქნება ეს სხვადასხვა რესურსი? მე კიდე ერთხელ გეუბნებით.
არავისთან მიმართებაში, მე ყველა მეწოდება, ვინც უღუპება ამ უაზრო ომში, ესა უაზრო ომი და განსაკუთრებით საქართველოსთვის. მე ძალიან კარგად მახსოვს 2008 წელი. აგერ დავასახელებ იმ ნაწის 22-690, სადაც პატივცემული უკრაინელები მსახურობდნენ, ჩამოსულები, არემონტებდნენ, დღეში $100 იღებდნენ ტექნიკის რემონტში და რო დაიწყო ომი, პირველი დაყარეს იარაღები, ეგრეთ წოდებული სამუშაო იარაღები, კლუჩები, ატიორკები და ასე შემდეგ. ელექტრომოწყობილებები და თქვენ რა ვქნათო კაცო, ეს ჩვენი ომი არაა, თქვენი ომი რაც გინდათ იქ ისაკეთეთ. აი ეს არის სიმართლე. მე ვითხოვ პასუხს საქართველოს ხელისუფლებიდან. რატომ ხდება ეს ასე და მოგიწოდებთ ყველას არ გაეხვეთ ამ უბედურებაში. ქართული ძალა უნდა დარჩეს საქართველოში და აშენოს საქართველოს ხელისუფლება. თუ არა არის აგერ ევროპაში უკრაინელი კაცები და ეს უკრაინელი კაცები გამორბიან საკუთარი ქვეყნიდან. და არა, ქართველი იქ წავიდეს და მოკვდეს. 50 კაცზე მეტია უკვე მკვდარი.